მე მინდა რომ ეს შენ გაგიზიარო და მე მაქვს ამისი ჯინი, ძალა და ამისი ცოდნა. რა არის რეჟისორობა? რომ შენ თავში დაიტოვო 5 წლის ბავშვი, რომელსაც ძალიან აინტერესებს ყველაფერი, რაც არის მის გარშემო. დააკვირდეს ამ ყველაფერს, მერე ამაზე ააწვს თავის ფანტაზიები. ეს თვითგამოხადვაა? რეზო გიგინეიშვილია, კინორეჟისორი, სცენარისტი და პროდიუსერი. ადამიანი, რომლისთვისაც თითოეული გადაღებული სურათი პირადი თერაპიაა. ემოციებისა და მდგომარეობის გამოსახატად. ორი სამყაროს შეცნობის შემდეგ ხელოვანი, რომელიც ადგას ახალი შთაგონების გზას. არის რაღაცა კრიზისი, რომელიც დგება შენ ცხოვრებაში. სულ გახსენდება ეს კადრები და თავში ამონტაჟებ. ეკრანზე უკვე ხედავ შენ შიშებს, კომპლექსებს, სიყვარულს, სევდას. ეს პროცესი არ ჩერდება. ფილმის გადაღება არის ერთგვარი ტერაპია. ცოცხლობ, როცა მე დაკავებული ვარ გადასაღებ მოედანზე. შეხედო, აი ერთი თვალით, ერთი ემოციით, ერთი კადრით და თუ გაარტყი სინამდვილეში და ეს სინამდვილე დაიბადა, დაბადება ამ სინამდვილეში ეკრანზე, აი ძალიან გავსებს შენ. სად გრძნობ, რომ წერტილი დასასმელია და მორჩა? ფორმა გეუნება შენ რომ მორჩა. მე ესე მგონია რომ დიდი იდეიდან არ იწყება ფილმი. კაცმანის სხვა პოდკასტს წარმოგიდგენთ დეველოპერული კომპანია Homery.